მოგესალმებით, ეს არის ჩვენი ახალი ჩაყრილი ვაზი და ნახეთ უკვე როგორ აბა ნახე როგორ გამოიყლორტა, გენაცვალი, როგორ გამოიყლორტა უკვე. აბა მიდი ერთი ეგეც აქ არის ერთი გემრიელად. აბა მიდი შეილამაზი ხელებით. შენთან ერთად ეგეც გაიზრდება. აბა მიდი. ნახე იქითაც როგორ გამოიყლორტა, ესენი ადრე ჩაყრილებია და აი ესე წამოგვივიდა ეს ლამაზები. ეხლა დავაკვირდებით როგორ წამოვა, როგორ გაიზრდება. აბა დევე მშვიდობოთ. ნახვამდის. მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩვენი ერთწლიანი ვაზი და ნახეთ ყურძენი როგორ გამოიბა. აი აბა ჩემო სიხარულო, აბა ერთი მიაბი. დავაკავებთ. მიაბი გენაცვალი, აბა მიდი. ოქროს ხელება ბიჭი. აჰა, ნახე, რო გაიზრდება, მერე ვაჩვენოთ კიდე ნახეთ როგორი ყლორტები წამოიყო. აბა აქ ვაჩვენოთ სიხარულო. ოჰოჰოჰო, ნახე ბიჭო, ნახე როგორ გამოიყლორტა. აბა გაიხედე როგორი ყურძნებია და აი ეს არის ის ქოთანი ჩემო მეგობრებო, რომელიც არის მეორე წელში და ება ეს ყურძენი უყურეთ, აი ეს ნაჩვენებიც აგვაქვს ეს ყურძენი. ეს არის საჩუქარი, უზდით ერთ-ერთ ჩვენ ძვირფას ადამიანს და უნდა გადავცეთ მერე. ნახეთ როგორ წამოიღო ყლორტები. და დიდი აი ეს მტევანი დავარჩინეთ, ნახეთ ყუნწი. აი როგორ იფოთლება უკვე ჩვენი ისინი უყურეთ ყურძნები წამოიღო უკვე და დანარჩენს გაჩვენებთ ყველაფერს. დევე მშვიდობოთ სიხარულო. ნახვამდის. მოგესალმებით, ეს არის ის ვაზი, რომელიც წინა წელს გაჩვენეთ და ნახეთ როგორ წამოვიდა. აი ეს ვაზი არის წინა წელს გასხლული, ნახეთ იგივე გავიმეორეთ აქ და ნახეთ როგორი ყლორტები წამოიღო. ნახეთ უკვე აგერ უკვე საყურძნეებიც გამოიბა. აჰა, აქ არის გიორგის კუკლები კიდე. <laughs> აბა დევე მშვიდობოთ სიხარულო. მოგესალმებით ძვირფასებო, ნახეთ როგორი ყურძენი გამოიბა და ახლა დავაკავებთ მას. აბა მიდი ჩემო სიხარულო, ეხლა მიაკრავ ჩემი გიორგი უკვე სახეივნეთ ამზადებს, ნახე რა ლამაზი ორი წლის ვაზები უკვე წამოგვივიდა სახეივნეთ აქ სახლში, ნახე. ყოჩაღ, ჩემო სიხარულო, ნახე როგორი, აბა ერთი ყურძნები გვაჩვენე როგორი ყურძნები აქვს, ნახე, ნახე, აგერ მაღლა უკვე წავიდა ყველაფერი და ყოველ სამ დღეში ერთხელ წავა დაკავება. აბა დევე მშვიდობოთ სიხარულო. ნახვამდის.